მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბესო კობახიძესთან, რომელიც გახლავთ მხატვარი, მოქანდაკე, ამბროლაურის სახვითი ხელოვნების მუზეუმის ხელმძღვანელი და ვისაუბრებთ მასთან მის შემოქმედებაზე და ზოგადად ხელოვნებაზე. დღეს ვստუმრეთ ბესოს, რომელიც ამბობს, რომ ლაპარაკი არ უყვარს, სწორედ ამიტომ ქმრის ნამუშევრებს, რომელიც მის სათქმელს უფრო ხმამაღლა ამბობს. მოგვიყვება როგორია ხელოვანის ცხოვრება დიდი ქალაქიდან რეგიონში დაბრუნების შემდეგ და რას გამოხატავს მისი ქანდაკებების სახეებზე გამოხატული სევდა. ბესო, რომ მოგვიყვეთ თქვენ თავზე პირველ რიგში, თქვენს ბავშვობაზე და როგორ დამეგობრდით თქვენ და ხელოვნება. ბავშვობა რა, ალბათ აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, სკოლაც აქ დავამთავრე. ნუ არ ვიცი, ხა ბანალური პასუხებია ხოლმე, რომ ბავშვობიდან ვხატავ, ნუ არ ვიცი, მართლა არ ვიცი, როდის დავიწყე და როდის შემიყვარდა. მაგრამ ზუსტად მახსოვს, ეხლაც კი მერვე კლასში ვიყავი, როგორ დავწყვიტე, რომ მხოლოდ მხატვრობა უნდა ყოფილიყო ის გზა, რომელზედაც უნდა მევლო. ანუ ალბათ მერვე კლასამდე ხატავდით და კი, რა თქმა უნდა, ბავშვურად რაღაცა. ხო, აი რამე კონკრეტულმა ფაქტმა, რამე ამბავმა გადაგიწყვეტინა თუ უბრალოდ მიხვდით, რომ ეს საქმე ძალიან კარგად არა, უბრალოდ რაღაც არა, გამომდიოდაც, არ ვიცი, უბრალოდ რაღაც მიყვარდა რა, თავიდან რაღაც შემიყვარდა ნელ-ნელა მე ხატვის გაკვეთილები რაღაც და რაღაც მივხვდი, რომ ჩემი იყო. ქანდაკება თავიდანვე თუ ეს მერე უკვე? არა, ქანდაკება ბოლო 12 წლის წინ დავიწყე. რაღაცა ერთ ბაშად მოვიდა რაღაც, უფრო სწორად ჯერ მარიონეტები, თვითონ ტექნიკა მაინტერესებდა. და მე რამოდენიმე 25-მდე მარიონეტი გავაკეთე და მერე მივხვდი, რომ ეხლა მარიონეტებს თუ სპექტაკლისთვის არ გამოიყენებ, ეს მაინც მკვდარია რა, ვერ ცოცხლობენ ისე და მერე გადავედი ქანდაკებებზე. და დაახლოებით 12 წელი ვაკეთებდი და ბოლო ორი წელია საერთოდ შევეშვი, ხელი აღარ მიხლია, ნუ უბრალოდ მინდა რაღაც გაკეთება, ოღონდ ჯერ ფიქრის პროცესში ვარ. აი ნამუშევრები ძირითადად არა ტრადიციული მასალით. ხო, ალბათ ტრადიციულითაც, მაგრამ აი ეს გაზეთები არც ისე ისეთია, ანუ ხო, ეს ქანდაკებები ეგრეთ წოდებული პაპიე-მაშეს ტექნიკაა, paper, ხო, და ეხლა რო ვთქვა, რომ ჩემი აღმოჩენილია, არა, ეს ძალიან ცნობილი ტექნიკაა და უბრალოდ წეღარაც გითხრა, რომ აი ეს სულ მაინტერესებდა რა, როგორ კეთდებოდა ეს მარიონეტი, აი მოძრაობა, როგორ შეიძლებოდა ამ ესე და ერთ დღესაც მეგობართან ვიყავი, რომელიც რეჟისორია პროფესიით. და რაღაცებს, ნუ იქ სულ ხელოვნებაზე ვსაუბრობდით და მერე მითხრა, რომ მეც რაღაც ძველი ნამუშევრები მაქვს ნახატები. და იქედან ყუთიდან რო ალაგებ და უცებ თვალი მოვკარე, რომ მარიონეტი იყო იმის გაკეთებული და მერე პრინციპში ჩემ მეგობრისგან ვისწავლე. და მერე მივყევი, განვავითარე რაღაც. რაღაცნაირი სევდიანი კაცუნებია, რასაც ეხლა დავაკვირდი, ხო? ხო, სხვათა შორის, ხო, ნებისმიერი ვინ ჩემ მოდის და ნახულობს, ყველა აღნიშნავს, ხო, რომ ყველა სევდიანია რაღაც და ნუ სულ ვამბობ, რომ ნუ მე ვარ ეგეთი რა და ანუ თქვენ შინაგან ბუნებას გამოხატავთ. ხო, რა თქმა უნდა, ხო. რა არის ხელოვანი ადამიანის სათქმელი? ხო. ძალიან ძალიან ბევრს ვფიქრობ ხოლმე და მიფიქრია და ნუ ეხლაც ალბათ ემიტომ ვმუშაობ, რომ რაღაც ვეძებ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი კითხვის დასმაა ხელოვანისთვის. კითხვის დასმა კაცობრიობისთვის თუ თქვენი კითხვის დასმა ვინმეს მიმართ თუ აი რა თუ ნამუშევარი უნდა აჩენდეს კითხვას? ნამუშევარი უნდა აჩენდეს კითხვას, კი. აი ის რომ მე მაგალითად ძალიან არ მომწონს, როდესაც ამბობენ, ოი რა ლამაზი ეს არის ჩემთვის შოკი და ძალიან ცუდი ნათქვამი რაღაცა. როგორ შეიძლება ნამუშევარზე თქვა ლამაზი არ არის, ანუ ის თუ არაფერს გაძლევს, კითხვას არ გისვამს, ფიქრს არ გამოიწვევს შენში და აი მინიმუმი, სულ მინიმუმი რაღაც ემოციას. ის ხელოვნება, რა ვიცი, ჩემთვის ხელოვნება არ არის. მკვდარია, ხო? რაღაცა არ არის ორგანული. ესე იგი. შემდგომ, ანუ ეს ნამუშევრები თქვენ თქვით, რომ ძალიან სპონტანურად დაიწყეთ და შემდეგ უკვე რაღაცა გამოფენებში და მაშინ მოუწია მონაწილეობის მიღება. ამაზეც რომ მოგვიყვეთ, ხო? ჯერ რა არის ხელოვანი ადამიანისთვის გამოფენა? რა არ ვიცი, ეხლა კი მე ვამბობ, რომ ეხლა რაღაც მზივარ, ჩემთვის მუშაობ, ვაკეთებ, რაღაც ჩემი კონცეფცია მაქვს, იმაზე ვფიქრობ, მერე რაღაც სერიები იქნება, მაგრამ საბოლოოდ მაინც ის არის, რომ ანუ დანიშნულება, რომ მნახველამდე უნდა მივიდეს, ხო? იმაში უნდა გამოიწვიოს თუ ის წეღანას თქვი, თუ ის კითხვის დასმა, თუ ის ემოცია, თუ და ჩემთვის კიდე მთავარი, ნუ როგორც მხატვრისთვის და პროფესიონალისთვის ის არის, რომ კოლეგები მოდიან, ხელოვნებაცოდნეები მოდიან, გალერისტები, ნუ აფასებენ და ამ საქმის მცოდნე ადამიანების შეფასების მიღება, ხო? და ანუ აი ესე მოხდა, მე როგორც ვიცი, ამერიკაშიც მოხდა თქვენი ნამუშევრები და სხვადასხვა კი, სხვათა შორის ხო წარმოშობით რაჭველი ქალბატონი გახლავთ, ნატა ენოქიძე, რომელმაც შემთხვევით ნახა სიუჟეტი რუსთავი 2-ზე დათო ტურაშვილი საუბრობდა ჩემ ნამუშევარი და შემთხვევით კალიფორნიაში უყურა ამ გადაცემას, დაინტერესდა, რომ ეხლა რაჭაში ჩემ მშობლიურ კუთხეში ვინ არის ესე და მე სხვათა შორის პირველი გამოფენა ამ ქალბატონმა მომიწყო, მის თაოსნობით მოხდა. იმის მერე, ნუ ექვსი გამოფენა მქონდა პერსონალური. ანუ მოთხოვნადი იყო და ინტერესი გამოიწვია საკმაოდ სერიოზული, რადგან ამ ხო, მერე ბევრი ნამუშევარი თვითონ ამერიკაშიც გაიყიდა, მერე ის ვინც რამოდენიმე ნამუშევარი შეიძინა დაახლოებით 15-მდე თუ რაღაც, თვითონ იმან გამოთქვა სურვილი, რომ გამოფენა გაეკეთებინათ. თვითონ ამერიკაში, ხო და იქაც შედგა. მერე უნდოდათ რაღაც სხვადასხვა ქალაქებში, მაგრამ თან პანდემიაც დაემთხვა, რაღაც სიტუაცია აირია და ხო და თბილისში ექვსი გამოფენა მქონდა, ეხლა სექტემბერში დაიხურა ბოლო გამოფენა. აქ რაჭაშიც მქონდა, ონში, ამბროლაურში, ცაგერში. იყო კიდე მერე საუბარი, კეულში უნდა გამართულიყო გამოფენა, თითქმის ნამუშევრებიც გამზადებული იყო, კონცეფცია, ყველაფერი და ზუსტად აპრილის თვეში იყო დაგეგმილი და დაიწყო პანდემია, ჩაიკეტა ყველაფერი. ხო, ამ ამბავმა ბევრი რამეს შეუშალა თქვენ, მაგრამ ნუ აი საკმაოდ აქტიურიც ხო, მე ვიცი რომ თქვენ სამხატვრო აკადემიაშიც საქმიანობდით, ნუ ესეთი აქტიური ცხოვრებიდან გადაწყვეტეთ რომ გადმოსულიყავით თქვენ მშობლიურ კუთხეში. აი ეს ამბავი რამ მოიტანა, რა ხო, თავიდან ვიფიქრე რომ მეთქი რაღაც რაჭაში წავალ, ცოტა ხანი დავისვენებ და ცოტა ხანი დასვენება 15 წელია უკვე. ხო, რაღაც მერე ოჯახური პირობების გამო იქ რაღაც სამსახურთან პრობლემები მქონდა, ნუ წამოვედი და ნუ დავრჩი საბოლოოდ აქ. მე მგონი არ უნდა ნანობდეთ ხო ამ გადაწყვეტილებას? არა, სანანებელი არაფერი არ არის, არ ვიცი, ხო. რა ვიცი, ეხლა თუ რაღაც ისე მომენატრება რაღაც მჩქეპარ ცხოვრებაში ვიყო და რაღაც გამოფენები იქ სპექტაკლი თუ რაღაც მაინტერესებს, მაშინ მივდივარ თბილისში და ანუ არ არის პრობლემა. ხო, აქ თქვენი გადმოსვლით რამდენიმე საქმე გაკეთდა, მე მგონი ის, რომ ეხლა სად ურბანულ გარემოში ხელოვანის ყოფა და სად ისეთ გარემოში, სადაც ყოველდილა ახალი რაღაცა ეს არის. ხო, მაგრამ აი ხშირად ვეუბნები არა, ეხლა თბილისიდან რომ სტუმრები რომ მოდიან სხვადასხვა ქალაქებიდან, აუ რა ბედნიერება არის სიმშვიდე სიწყნარე და ჩემს მაგალითზე იმათაც სულ ვეუბნები ხოლმე, რომ ეს სიგიჟე უფრო მამშვიდებს კი არა მაგიჟებს. ხო, ანუ ზედმეტად ალბათ არც ის ვარგა ის ქაოსი და ეს ზედმეტი სიმშვიდე კიდე იწყებთ ხელს აი მაგალითად ესეთი გარემო ხელოვანებ, ანუ თქვენ რაღაცა შემოქმედებაში? თუ არა, ჩემთვის ეხლა თბილისში ვიქნები თუ სადღაც დიდ მეგაპოლისში თუ უფრო სოფელში, მთავარია გონებაში რა გაქვს და როგორ აზროვნებ და რას აზროვნებ, ხო, თორე ეხლა ეს სიმშვიდე და ქაოსი. ფერები რაღაცები არაფერს არ ცვლის. არა. ხო, ძირითადად არაფერს არ ცვლის. ეს ეხლა ის არის ინდივიდუალური, იმიტომ რომ გსმენია ალბათ, ხო, რომ ბევრი ადამიანი კი, ხო, ყველას თავის ეს აქვს, ხო, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რაღაცა ის შეიძლება იცით რა არის, ეს ეხლა უკვე რომ ყოველდღიურობა არის თქვენი, შეიძლება ანუ ამ ემოციას დიდად აღარ იწვევს. ხო, შეიძლება ეგეც არის რა, რაღაც ფაქტორი არის მაგისი. უკვე სულ რაღაც ერთი და იგივე ერთი გარემო, სულ სიმშვიდე და ამ დროს ხანდახან უფრო გაბრაზება მინდა ხოლმე და ყვირილი ამ სიმშვიდეში. და ამ აი როცა გაბრაზება გინდათ და ყვირილი რაღაცა თქვენი შემოქმედებით ხო, რა თქმა უნდა, ხო. ყვირის მერე, ხო, ამ თავისი რაღაცა გამოსახულება. ხო, მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ რაღაც შეკითხვებს იმას რომ მისვამენ ხოლმე, რომ აი ძირითადად, ანუ ერთიანად ერთი სიტყვით რო ვთქვა, მთელ ჩემ შემოქმედებაზე არის პროტესტი, ხო? გამოჩნია და ეს პროტესტი ეს ჩემი ყვირილიც არის, ხო, რომ შეიძლება გარეთ ვერ გავიდე და რაღაც ვერ ვიყვირო და არ ვიყვირო, მაგრამ ხო, ჩემთვის მთავარია ჩემ ნამუშევრებზე საუბრობა. კი ბატონო. გარდა იმისა, რომ თქვენ ამ რაღაც თქვენი ქანდაკებებს ქმნით ტილოებს, თქვენ ასევე მუზეუმში კი, მუზეუმში მუშაობ. მუშაობთ. აი რა სიტყვით, რამდენად არის აქტიური ამ მიმართულებით ცხოვრება რაჭაში, რამდენად არიან დამთვალიერებლები? სხვათა შორის ხო, ნუ უბრალოდ აი როდესაც ტურისტული სეზონია ხოლმე რაღაც გაზაფხულიდან, სადღაც ნოემბრის შუა რიცხვებამდე ბოლომდე მაინც არის. და სხვათა შორის ბევრი გამოფენებიც გაკეთებულა იყო, მაგალითად ჩემთვის საამაყოა, რომ ეს გამოფენა, რომელიც აქ დავგეგმე და ჩავიფიქრე და განვახორციელე, ახალგაზრდა არტისტია შოტიკო აბცეური, წინანდლის პრემიის ლაურეატი გახდა. და რაღაც ბევრი გამოხმაურება და ეს ცნობადობა გაიზარდა თავისთავად მუზეუმის. ხო, ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაც აი თბილისიდანაც მოვიწვიო უფრო მაინც მე ვცდილობ, რომ რაღაც ახალი თაობა მოვიდეს, იმიტომ რომ სხვანაირად აზროვნებენ, სხვა ხედვა აქვთ და უფრო ჩემთვის უფრო საინტერესოა. კი ბატონო. ეგ ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ თან ცდილობთ, რომ დაეხმაროთ მათ რაღაც ხო, და სხვათა შორის აი ვისი გამოფენაც გავაკეთეთ, ნუ ახალგაზრდა თაობას ყველა წარმატებულია. ხო, რაღაც ფეხბედნიერი გზა ხოლმე მუზეუმიდან, ჩვენი მუზეუმიდან. ძალიან კარგი. გვყავს რაჭაში ისეთი ახალი თაობა ამ მიმართულებით? ხო, აი ამ ბროლაურში არ ვიცი, მაგალითად შემიძლია ვთქვა უნის მაგალითზე, რომ იქ აი ნამდვილად არიან რაღაც თითქმის წელიწადი არ გავა, რომ სამხატვრო სკოლა არის და იქ სამხატვრო სკოლის კურსდამთავრებულებმა სამხატვრო აკადემიაში არ გააგრძელოს სწავლა სამმა, ოთხმა, ხუთმა ბავშვმა. ძალიან კარგი შედეგი. მე ხა ძალიან ბევრს ვიცნობ, მეგობრობ ამ ბავშვებთან, ძალიან მიხარია, რომ ჩემთვის ბავშვები არიან ხო და აი რაღაც აი სხვა აზროვნების, სხვა ხედვის არიან და რაღაცა მეამაყება რა. რა თქმა უნდა, ძალიან რა მნიშვნელობა აქვს ონი იქნება ამ ბროლაურში. ხო, რაჭა და საქართველო ერთია, ხო და სამომავლო გეგმებზეც რო გვითხრათ ერთი ორი სიტყვა. სამომავლო გეგმები ეხლა კონკრეტულად ეს გამოფენა დავამთავრე ეხლა სექტემბერში და ჯერჯერობით, ნუ რაღაც საუბრები არის, ნუ ბათუმზე, ისე თბილისზე, მაგრამ ეხლა წინასწარ არ ვიცი, მთავარი ჩემთვის მაინც არის, რომ ვიმუშაო. ყველაზე დიდი გეგმა ეგ არის ჩემთვის. რომ არ გავჩერდე. კი, ძალიან სასიამოვნოა და ველოდებით ჩვენც ახალ ნამუშევრებს. უფრო ამ ქანდაკების მიმართულებით თუ უფრო ტილო? თუ უფრო მაინც ფერწერა და გრაფიკა ჩემთვის უფრო გაცილებით სერიოზულია..